30 იანვარი ფოთელი ნიჩბოსანის ვიქტორ კრატასიუკის დაბადების დღეა. იგი იყო 1972 წლის მიუნხენის ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი, საბჭოთა კავშირის ორგზის ჩემპიონი და მესამე პრიზიორი, საბჭოთა კავშირის სპორტის დამსახურებული ოსტატი, ვახტანგ გორგასლის მეორე ხარისხის ორდენის კავალერი. აღსანიშნავია, რომ ვიქტორ კრატასიუკის წარმატებები პირველ რიგში ავერი მატკავას დამსახურებაა, რომელთან ერთადაც თავიდან ერთ ნავში იჯდა და 1971 წელს საბჭოთა კავშირის ხალხთა სპარტაკიადაც კი მოიგეს. მაშინ მატკავა უკვე საქართველოს ნაკრების უფროსი მწვრთნელიც იყო და როცა აქტიურ სპორტს თავი დაანება, მთლიანად კრატასიუკის წვრთნაზე გადაერთო. აღსანიშნავია, რომ კრატასიუკის ოლიმპიური მეწყვილე ბელორუსი ნიკოლაი გორბაჩოვი მაშინდელი სხვა ნიჩბოსნების მსგავსად საწვრთნელ შეკრებებს ძირითადად ფოთის ბაზაზე გადიოდა. აღნიშნულ თარიღთან დაკავშირებით საქართველოს ნიჩბოსანთა ნაკრების წევრებმა მისი საფლავი ყვავილებით შეამკეს და მის დამსახურებებზე და მიღწევებზე ისაუბრეს. მოგეხსენება, დღეს არის 30 იანვარი, ბატონი ვიქტორ კრატასიუკის დაბადების დღე, ოლიმპიური ჩემპიონის ნიჩბოსნობაში. მან მოიპოვა ეს медаლი 1972 წელს და ის არის პირველი ქართველი ნიჩბოსანი, რომელმაც შეძლო და მოიპოვა ოლიმპიურ ჩემპიონატზე ოქროს медаლი. დღეს საქართველოს ნაკრები ნიჩბოსნობაში ვეწვიეთ მის გასასვენებელს, პატივი მივაგეთ მის ხსოვნას და ყვავილებით შევამკეთ. მოგეხსენებათ, ფოთში ყოველწლიურად ტარდება ოლიმპიური ჩემპიონის ვიქტორ კრატასიუკის სახელობის ტურნირი, რომელშიც ყველა ქალაქი იღებულობს მონაწილეობას და ეს ტურნირი არის ყველა ნიჩბოსნისთვის, როგორც დამწყები, ასევე პროფესიონალისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი. ყველა ვცდილობთ, რომ გავაკეთოთ მაქსიმალური შედეგი და მაქსიმალურად მივაგოთ ხსოვნა ამ ადამიანს. ფოთში ვიქტორ კრატასიუკის სახელობის ტურნირი ყოველწლიურად იმართება და მასში საქართველოს სხვადასხვა რეგიონის წარმომადგენლებიც იღებენ მონაწილეობას.